ბოლოდ არ იმჩნევა. მაგრამ თუ უკვე აღარ უკვე დაუწყეთ ამას ჩაცემა აი აქეთა მხრიდან. ამაში აღარ ჩაჯდება რა, ასე რომ მაგას აი ესე ავაწყი. ისე ვაეწყო. ანუ დიდი ხლაფურთი არ უნდა რა. თან ამას კაი მუღამი კიდე რა ქონდა. შეგიძლია ესე გააკეთოთ, შეხედეთ და ბოთლების სახსენად არის იდეალური რა. ჩამოდეთ ბოთლზე და აწევთ. ანუ სპეციალური რაღაც ქვედანაყოფში ვიყავი რა, ჯეელობაში და იქ ქონდა ეს იარაღი და ეს გასახსენად არის იდეალური. მშვენიერი. ეხლა მოდი ამის სიკეთეებზე ვილაპარაკოთ. არის პატარა. შეხედეთ რამხელა, მე პატარა ხელი მაქვს. პატარა, ადვილად სატარებელია, მოღონდ ჟანგდება რა. თუ სადმე კიდე ჩარვაში, მოკლედ ოფლი თუ მოხვდა რაღაცა და არ გაწმინდეთ, ამას დედაც ეწირება, მიჟანგდება და ნელა-ნელა დაუწყებს ამას შეჭმას. ეგ არის ძალიან ცუდი. ტარი აქვს ყოვლად მოუხერხებელი და საბჭოთა კავშირის წინ, რა ვიცი, სასაპნეებს აკეთებდნენ აი ესეთი რაღაცისგან. ანუ ამ პლასმასის შტიკნოჟის, ხისდანის ტარებს აკეთებდნენ ასე შემდეგ. გამძლე კია. მოდი ეხლა მჭიდზე ვილაპარაკოთ. მჭიდი არის 8 ტყვია.